მოგესალმებით კიდევ ერთხელ თქვენ ყურებთ კურიერს 9 საათზე. განათლებისა და მეცნიერების მინისტრს ელოდებიან დღეს პარლამენტში. გიორგი ამილახვარს კანონმდებლები პლენარულ სხდომაზე მინისტრის საათის ფორმატში მოუსმენენ. განათლების უწყების ხელმძღვანელის სხდომაზე სამინისტროს მიერ გაწეული მუშაობის ანგარიშს წარადგენს, ისაუბრებს არსებულ გამოწვევებზე. შეკითხვების დასასმელად ემზადებიან დეპუტატები, გაკეთება პოლიტიკური განცხადებები. Ministri romeli su kvetseli sa zemetia am tanon de buba zemushoms. Energiul reforme sa tarebsta sa intereso ik nevarat maunda. Misi ka gatsauli mushobis mosmena da ins gegmebits romeli sakhom momovalshi aps gasakhortselebeli. Rogorc infrastrukturuli kutkhit agretve titon sistemuri sistemis sistemurat gaumjobesebis kutkhit. Ქართულ და თუ არა პარტნიორებთან ურთიერთობა ამერიკული სანქციების შემდეგ, მედიის წარმომადგენლების ამ შეკითხვა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელმა პასუხი პარლამენტში ანგარიშის წარდგენის შემდეგ გასცა. გრიგოლ ილუაშვილი ამბობს, რომ შექმნილი პოლიტიკური ვითარების მიუხედავად, მათ დასავლელ კოლეგებთან თანამშრომლობაში არაფერი შეცვლილა, უფრო მეტიც უსის ხელმძღვანელმა უწყებებს შორის ურთიერთობას იდეალურიც კი უწოდა. ილუაშვილი ასევე აბსურდად მიიჩნევს ოპოზიციისა და საქართველოს დასავლელ მოკავშირეთა ნაწილის მტკიცებას, თითქოს ქვეყანამ კონსტიტუცია უღალატა და კურსი შეცვალა. განცხადების შინაარში პირდაპირ იყო გადმოცემული ეს კონფიდენციალური, შესაბამისად ვერც მე და ვერც ვერავინ ვერც დაადასტურებს და ვერც ვარყოფს, არის თორა სიაში. რა თქმა უნდა, ეს სამწუხარო ტენდენცია კვლავ განმეორდა, რაც განმეორდა წინათ მოსამართლებთან მიმართებით. ეს რა თქმა უნდა არ არის ის ტონი, რითაც სტრატეგიულმა პარტნიორმა, მეგობარმა ქვეყნებმა ერთმანეთს უნდა ესაუბრონ, თუმცა მე იმედს გამოვთქვამ, რომ ეს პოლიტიკური დუღილი ტემპერატურა დაიწევს და ისევ ჩვეულებრივ დაუბრუნდებით იმ პარტნიორულ ურთიერთობებს. სხვა შორის მინდა გითხრათ, რომ უწებრივ დონეზე ჩვენი იდეალური ურთიერთობები, პარტნიორობა გრძელდება, ერთი წუთითაც არ გაჩერებულა და უფრო მეტიც ყოველდღიურ რეჟიმში გვაქვს ურთიერთობა და გეგმავთ საინტერესო თანამშრომლობის ახალ ეტაპებს. უახლოეს ხანში რომ ვიმოგზავრო თავისუფლად ამერიკის შეერთებულ შტატებში, მხოლოდ და მხოლოდ დადებით პარტნიორულ ურთიერთობების, ასე ვთქვათ, გაღრმავების მიზნით, ამომწურავი იქნება ფაქტი თქვენთვის. წინასა რა დაგიდასტუროთ ეხლა? გეუნებით, რომ არ შეტყობინება მიმეღია, ვიზაც პასპორტში მაქვს. როგორ შეიძლება 4 თვეში თუ 5 თვეში ერთმა ექვსგვერდიანმა კანონმა ორბიტიდან, საერთაშორისო ასე ვთქვათ, პოლიტიკური კურსიდან გადაახვევინოს ქვეყანა? ეს ხო წარმოუდგენელი. თქვენ შეგიძლიათ მითხრას, როდის გადაუხვია ქვეყანამ ევროატლანტიკურ და დასავლურ კურს? დეკემბრამდე ქონა გადახვეული თუ დეკემბრის შემდეგ ხდება ეს ყველაფერი? დეკემბერში ხო ყველა მაღიარა, ისე ხო სტატუს ვერ მისცემდნენ, ხო? რა შეიცვალა? გამჭვირვალობამ შეცვალა, გამჭვირვალობის ექვსგვერდიანმა კანონმა როგორ შეიძლება შეცვალოს ქვეყნის პოლიტიკური კურსი საგარეო ზღვის? ეს ხო ნონსენსია. იმდენად პოლიტიზირება მოხდა ამ საკითხის, ან კანონის მიღება არ მიღების, იმდენად ბევრი აქტორი იყო ქვეყნის შიგნით თუ გარეთ ჩართული ამ პოლიტიკის განმახორციელებელი სუბიექტები, რომ ერთგვარი, ასე ვთქვათ, ბაბლი შექმნა იმისა, რომ ესე იგი ქვეყანა გაიღვიძებს ჩელიაბინსკში თუ კრასნოდარში და დავიძინეთ თბილისში, გავიღვიძეთ თბილისში, დავიძინეთ საქართველოში, გავიღვიძეთ საქართველოში. კიდევ ერთი კითხვა, რასაც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელმა უპასუხა და უწყების ანგარიშიც იყო ნათქვამი 2023 წლის გადატრიალების გეგმასთან დაკავშირებით დამატებით მტკიცებულებებს ეხება. გრიგოლ ილუაშვილის განცხადებით, მათი ნაწილი, რომელიც ადასტურებს, რომ გასულ წელს გარე და შიდა ძალები ცდილობდნენ გადატრიალებას ძალადობრივი გზით, საჯარო სივრცეში უკვე მოხვდა. კიდევ უამრავი მასალა კი თავის დროს ელოდება. ფაქტიურად ვითარდებოდა სიტუაცია, როგორც ჩარშან, როდესაც ბრიფინგი ჩატარდა, იქ კანვასზე იყო საუბარი, იქ კონკრეტულ აქტორებზე იყო საუბარი, რაც ბრიფინგიდან ერთ კვირაში თუ 10 დღეში უკვე პრაქტიკაში განხორციელდა, მეტი რა უნდა გვექნა. კარგად ნახეთ ის მტკიცებულებათა იმ ნაწილს, კარგად გაეცანით ალბათ საჯარო სივრცეში რაც მოხდა, იმის იქეთ არის კიდევ უამრავი მასალა, რომელიც თავის დროს ელოდება.
Սոսիս գասուլիցլիս անգարիշ Սմարդուելի գունդի դա ոպոզիցիիս արմում մատգենլեբի ապասեպ են։ Կարդուլի ոտցնեբ ուծղեպիս մուշաբիտ կմա ոպիլի է գանսխոյբուլի մոսազրեպակտ խելի սուպլեպիս ոպոնենտեպս։ Հավարի պրոբլեմ ակարի երկից խրևի իսրոմ իսապտխեմ իրոմ լիս թունդասուսի սանգարիշիտ չանց ռուսետ է մոմդիները համազ է առարսելովս ադեկատորի արձ պոլիկա դար ստրատեգիը, Մոյիցավ դա կոնտերորիստ ուլիս ակմիանովիս շեսախիպ գանխործել է, որ գորնից ձեպես անտիտերորիստ ուլ մի մարդուլ է բեպս չու են ստրատեգի ուլ պարտնյոր էպտան լեսպո, սրուլյատ ապոլիտիկ ուրի անգարիշի, դապուծնեբուլի անալիտիկած է, դապուծնեբուլի կոնքրետուլ պակտեպս է, շեսրուլեբուլի ձալիան մաղալ ստանդարդիտ դա պրոպեսիոնալ ուրատ։ Վաշինկտոնի թուլիստրոմ Սակարթոլոսը դա Սոմխետի սուրուլի դա ու ախլովնեն էրոք ավշիրսադա էրթիան բազարսմ խոլո դերևանսադա բակոս շորի շետանխմեպիս գապորումեպիս շեմ տխոյաշի է շես ածլեպելի։ Սոպլիո բազարզը ռուսետի սատա չինետիսկան դամովուկ իդեպոտ տոմաս միսցեմց, ամ շեսածլեպով բաս չոյմ տկիցետ հուջերտ խարս։ Սխրամդը գայիզարդա ոկուպանտ էպիս միեր զելենսկիս մշոբլի ուր կալակ գրեղոյ ռոգզետ հավդասխմի շետեգատ դաղուպուլ տարավուդանելան։ Ախալի սանքցի է բիտաց էսա Վաշինկտոն մա ռուսատիս թավդացույս սեկտորիսը դա իմուծ խորի կոմպանի է բիստույս, ռոմլովից Մոսկով սանքցի է բիս գվերդի տավլաշի եխմարեբիան, պարալ ուրատ իտալի էշի, դղես։ Կլաուս Սակարթոլո ձլի էրի սետղա իղոգ ախեջիստեքի ամթելավիս մունցիպալիտետի սոպլեբի դա ազարալա, իղալթոշի ռույս պիրսադը վարդի սուբանշի կանատ գուրեբուլիա վենախի, էրցլիանի դա մրավալ ծլիանի նարգավեպի, ադգլոբրեպի Երցխիս սիսխոս է տղոյգ մեգետի դավուբերդի սամուստաց ամետից լիսավարդ էսետի սետղ արմինախնի է։ Սիտոմուծ ամլա սամասորմուզտատի լարի գույցիտ է։ Պենսի ասրասացույի գեպտալ ծուալովտ մշի հրեբի վարդրով Զարալի արիս, ձալիան դիդի, մուշտիս խելա սետղամոդիո դարած չեմ ծխովր է բիս մանձիլձ է, ուբլավ ծարգաստու մինախի է, կաղկորիտ պիլմ էպշի, ես է ծաշնել է բալ մինախի է, ապսոլտատու մոգմեդովի խավիտ դղես չու Դղիս ախալի ամպեպիս նախորձլատ չու ենց վեպ գերձ է Հուստավի օրից էրտելի ջիշեքի ձլի էտ, կուրի էրից խրազի ամի դասուրլ է բուլի է, մի աձ է իսև դագե բրոնդեպից։